საქართველოში ეგრეთ წოდებული ინდური შტამის ხუთი შემთხვევა დაფიქსირდა. დაავადებათა კონტროლის ცენტრის ინფორმაციით, ქვეყანაში შემოსული ხუთი მოგზაურიდან აღებული ნიმუშის PCR-კვლევები დადგენილ იქნა, რომ აღნიშნული პირები ინფიცირებული იყვნენ COVID-19-ის ინდური შტამით. ცენტრის ინფორმაციითვე, ყველა ინფიცირებული იდენტიფიცირებული და იზოლირებულია. ისინი საქართველოში შემოვიდნენ სხვადასხვა თარიღში, ერთი და იგივე ქვეყნიდან, თუმცა სხვადასხვა ქვეყნის მოქალაქეები არიან. სამმა მათგანმა უკვე დატოვა ქვეყნის ტერიტორია. ეპიდკვლევების მონაცემებით მათი კლინიკური მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია.